ბრეძაში, ჭრინიში, ავლევში და ცელონიში ამოთხოფილში განახორციელეთ მილიონ ნახევარზე მეტის თანხების წარმომადგენლების, რომელიც ყველა ოჯახში შევიდა ფაქტიურად წალი. და ეს ყველაფერი დაიხარჯა ადგილობრივი. ადგილობრივი ხო, აი მას ყველაფერს გეუბნებით ადგილობრივი ხელისუფლების თანხებიდან გამოყოფილ. სოლიდური თანხები მიმდინარეობს. ასევე გეტყვით სოფლის პროგრამით გამოყოფილი თანხები არის და ესეც სოლიდური თანხებია, სადღაც 700 000 ლარს.